საქართველოში კი მსოფლიოში სტანდარტების სხივური მედიცინის ცენტრი გაიხსნა, სამედიცინო ცენტრი აღჭურვილია უახლესი ევროპული სტანდარტების რადიოთერაპიის და ბირთვული თერაპიის სამედიცინო აპარატურით და ამასთან ამ ცენტრში არსებული აპარატურა ადრეულ სტადიაზე იძლევა საშუალებას მოხდეს სიმსივნის დიაგნოსტიკა და შემდგომ უკვე მისი მკურნალობა. თბილისში მაღალტექნოლოგიური სხივური მედიცინის ცენტრი გაიხსნა. ცენტრი პაციენტებს სთავაზობს ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობას, როგორც რადიოთერაპიით, ისე ბირთვული მედიცინის საშუალებით. რადიოთერაპიის დეპარტამენტი პაციენტებს მხოლოდ ამბულატორიულ მკურნალობას სთავაზობს, რომლის დაგეგმვაზეც მაღალკვალიფიციური ექიმების გუნდი მუშაობს. რადიოთერაპიის განყოფილება უზრუნველყოფს პაციენტის დიაგნოზიდან გამომდინარე მკურნალობის მეთოდის შერჩევას, რომელიც შესაძლებელია იყოს როგორც ქირურგიული, ისე სხივური და ქიმიოთერაპიული. რადიაციული ონკოლოგიის ტექნოლოგიები ძირითადად მიმართულია და გამოიყენება სიმსივნით დაავადებული პაციენტების სამკურნალოდ. ამ აპარატის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია ვუმკურნალოთ პაციენტს, რომელსაც სიმსივნე აქვს პატარა თუ დიდ არეზე. ეს ნიშნავს, რომ არის შემთხვევები, როცა პაციენტს ტვინში 5 მმ-ის ზომის მქონე მეტასტაზები აქვს. მეტასტაზები ჩნდება და გადადის ტვინში ძირითადად სხვა სიმსივნით უკვე დაავადებული მიდამოებიდან. სწორედ ამიტომ ჩვენი აპარატის საშუალებას იძლევა ვუმკურნალოთ მსგავს პაციენტებს სპეციფიკური სხივური თერაპიით. ამასთან ჩვენ შეგვიძლია მარტივად აღმოვაჩინოთ ზუსტად ის დაავადებული მიდამო, რომელიც გსურს. ექიმებთან ერთად პაციენტის მკურნალობის დაგეგმვაზე ფიზიკოსების გუნდიც მუშაობს. ისინი ყოველდღიურად მუშაობენ ისეთი მეთოდების მოძიებაზე, რომელიც მათ შეცდომების თავიდან არიდებას მაქსიმალურად უზრუნველყოფს. ისინი განმარტავენ, რომ მათი მიდგომა დაავადების მიმართ საშუალებას იძლევა ადრეულ სტადიაზე მოხდეს დაავადების ლოკალიზება და შემდგომ უკვე მისი მკურნალობა. Before beginning to the treatments, we need to მკურნალობის დაწყებამდე ჩვენ გვჭირდება წინასწარ შევაგროვოთ მრავალი ინფორმაცია, რათა შევქმნათ მკურნალობის საერთო გეგმა. ამისთვის ჩვენ ვიყენებთ საუკეთესო ტექნოლოგიებს. მთლიანი ინფორმაციის შეგროვება სჭირდება დაახლოებით 3 თვე. რის შემდეგაც იქმნება სხივური მოდელები. როგორც კი შევადგენთ მკურნალობის გეგმას, ითვლება ყოველი დოზა დეტალურად. ძირითადად ალგორითმულად ითვლება ყოველი შემდგომი 5 ნაბიჯი, ხოლო ჩვენ ვთვლით ყოველ შემდეგ 10 ნაბიჯს, რაც ნიშნავს, რომ ითვლება და ყურადღება ექცევა ყველანაირ შესაძლო შეცდომას. რადიოთერაპიასთან ერთად სხივური მედიცინის ცენტრი პაციენტებს ბირთვული მედიცინის საშუალებით მკურნალობასაც სთავაზობს. ამ შემთხვევაში პაციენტებს უტარდებათ როგორც ამბულატორიული, ისე სტაციონალური მკურნალობა. ამასთან აღსანიშნია ის ფაქტი, რომ ცენტრში მისულ პაციენტებს აქვთ შესაძლებლობა იმკურნალონ ფარისებრ ჯირკვალზე რადიოაქტიული იოდით, რომელიც საქართველოს რეალობიდან გამომდინარე მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს. ჩვენი ცენტრი პაციენტებს სთავაზობს ბირთვული მედიცინის სერვისს, აქ საუბარია როგორც დიაგნოსტიკურ, ასევე სამკურნალო მანიპულაციებზე. აქვე აღნიშნავთ, რომ ჩვენ ვიმყოფებით ყოფილი ონკოცენტრის ტერიტორიაზე, სადაც რომელიც არის ძალიან დიდი ტრადიციების მქონე დაწესებულება. აქვე შეგვიძლია სიამაყით აღნიშნოთ, რომ აღნიშნული სერვისი ამ ტერიტორიაზე ონკოლოგიურ პაციენტთა სრულფასოვანი დიაგნოსტიკისთვის და მკურნალობისთვის ჯერ არ ყოფილა. ეს არის პირველი ასეთი ტიპის დაწესებულება, ასეთი ტიპის დეპარტამენტი. ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობის მნიშვნელობის გათვალისწინებით ცენტრის ორგანიზებით გაიმართა კონფერენცია, რომელსაც ესწრებოდნენ მედიცინის დარგის წამყვანი სპეციალისტები. აღნიშნულ კონფერენციაზე განხილულ იქნა ისეთი საკითხები, როგორიცაა სიმსივნის დიაგნოსტიკა და მკურნალობის უკვე მსოფლიოში არსებული მეთოდები. ეს შეხვედრა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა ფიზიკოსი და ექიმი, რომელიც მუშაობს პაციენტებთან სიმსივნეზე, უნდა იცოდეს რა ტექნოლოგიებს იყენებს, როდესაც პაციენტს კურნავს. მსგავსი კონფერენციები გვეხმარება, რომ გავუზიაროთ ერთმანეთს საერთაშორისო მიღწევები და მკურნალობის მეთოდები სამედიცინო სფეროში. ეს კონფერენცია პირველია, როცა ელექტრომხარს უჭერს და მომავალში სითანამშრომლებს სპიკერების მეშვეობით ადგილობრივ კომპანიასთან და გაუზიარებს მას ინფორმაციას ახალ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით. სხივური მედიცინის ცენტრი აქტიურად თანამშრომლობს თურქული მედიცინის ცენტრ ლივ ჰოსპიტალთან, რომლებიც უკვე საქართველოში უზრუნველყოფენ პაციენტების რადიოთერაპიით მკურნალობას. აღსანიშნია ის ფაქტი, რომ ცენტრი აღჭურვილია მაღალტექნოლოგიური აპარატებით, რომელიც საშუალებას იძლევა მაქსიმალურად დეტალურად იქნეს გამოკვლეული პაციენტის მდგომარეობა და უკვე ამის შემდგომ ჩატარდეს მკურნალობა. ეს თემა, რომთან დაკავშირებითაც ალბათ ბევრი მაყურებელია დაინტერესებული, თუმცა საკითხი, რომელთან დაკავშირებასაც არავინ ისურვებდა, ამის მიუხედავად
მაინც საჭირო არის უკვე ვარ დაკავშირებული იმ რადიოაქტიური იოდთან ფარისებრი ჯირკვალის. კარგი, ესე იგი შოთა შენ უშუალოდ მიიღებ ინფორმაციას ჩვენი სტუმრებისგან კონსტანტინე მარდალეიშვილს, სამედიცინო ინსტიტუტის ონკოლოგიის განყოფილების გამგესდა პროფესორს და ბესიკ სურგულაძეს, სხივური მედიცინის ცენტრის დირექტორს და ასევე პროფესორს მასწავლებლად საქმიანობაში. მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით. ეს დიაშვიდობის, ბატონო, ყოველთვის ვიხარია თქვენი ნახვა, ბატონო ვესოს სასიამოვნოა თქვენი გაცნობას. რა მოხდა ჯამში, ანუ სანამ სიუჟეტის თემას დაუბრუნდებით, იმიტომ რომ სტუმრიანობას დიდი იყო მრავალი ქვეყნიდან, საკმაოდ საინტერესო რესპონდენტები წარსდნენ ჩვენს წინაშე. აზრიც არ აქვს ჩამოთვალს გეოგრაფიას, იმდენად ფართო იყო და ყოვლის მომცველი. შესავალი რაც გააკეთა რეალურად ანამ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელსაც ახლა კიდევ ერთხელ გაიგებს ჩვენი მაყურებელი და რადიომსმენელი. გარდა იმისა, რომ ცენტრი გაიხსნა რეალურად სხივური მედიცინისა და ის აღჭურვილია სუპერ და ულტრა თანამედროვე აპარატურით, საუბარია, რომ ეს აპარატურა იძლევა საშუალებას არათუ დიაგნოსტიკა მოხდეს ადრეულ ეტაპზევე, არამედ ეგრევე უკვე დაექვემდებაროს მკურნალობას. ბატონ გოთე, გისმენთ. საინტერესო სამყაროში ვართ დღესდღეობით მოქცეულები, ყოველდღიურად იზრდება ტექნიკური საშუალებებით, ამ ტექნიკურ პროგრესმა განავითარა ის, რომ სულ ახალი და ახალი აპარატურა შემოდის სამედიცინო სფეროში. აი ჩვენ ანუ მანდაც საოცარი სისწრაფით იცვლება, ხო? საოცარი სისწრაფით. ბოლო 5 წლის განმავლობაში რევოლუცია მოხდა სწორედ ამ აპარატურის. დღეს უკვე ისე არის, რომ შესაძლებელია დაჭირდეს ერთი ადამიანი მკურნალობისათვის, იმისათვის რომ შევა ინფორმაცია კომპიუტერში, მეორე ეს გადაცემს სხიურ თერაპიის აპარატურას და უკვე მოხდება ზუსტი დასხივება იმისათვის რომ განადგურდეს მაქსიმალურად სიმსივნური ოჯახი. მაგრამ მე ამაზე არ შევჩერდები. საკითხი დგას ესე, რატო გაიხსნა ეს დაწესებულება? გაიხსნა იმიტომ რომ ყოველწლიურად იზრდება ონკოლოგიური პაციენტთა რიცხვი. გაიხსნა იმისათვის რომ ყოველწლიურად იზრდება სხივური თერაპიით ნამკურნალი პაციენტთა გადარჩენილი პაციენტთა რიცხვი. მესამე გაიხსნა იმისათვის რომ მაქსიმალურად შევძლოთ მიუახლოვოთ ჩვენი ტექნოლოგიები ევროპულ ტექნოლოგიებს და სწორედ ამისათვის მთლიანი შეიცვალა ის სფერო აპარატურისა, რომელიც ჩვენთან არის დღესდღეობით დამონტაჟებული და ვინ ხელმძღვანელობს ამას და ვინ აწარმოებს ამას. ამას აწარმოებს ევროპული ბორდი, ამას აწარმოებს განთქმული სპეციალისტები, ვინც აწარმოებს მკურნალობის პროცესს, ვინ ხელმძღვანელობს ამას, ხელმძღვანელობს ბორდი, რომელსაც თავში უდგას პროფესორი მერდანი, თქვენ ნახეთ მისი გამოსვლა, რომელსაც აქვს დიდი სკოლა გავლილი და მის გვერდით განა ჩვენი ქართველი ახალგაზრდა სპეციალისტები, რომელიც რამოდენიმე წლის შემდეგ უკვე ასევე მაღალ დონეზე ჩაატარებენ აპარატურას. ესე იგი, რამოდენიმე საკითხია, რომელიც ერთდროულად გადაწყდა ამ ცენტრის გახსნით. ეს არის აუცილებლობა პაციენტების სწორი მკურნალობის, მკურნალობის ეფექტურობის ამაღლება, ახალი ტექნოლოგიის შემოსვლა, ბორდული სისტემით გადაწყვეტა მკურნალობის სტრატეგიას, იმიტომ რომ არ შეიძლება ერთმა ადამიანმა, სხივოსანმა, ქირურგმა ან ქიმიოთერაპევტმა გადაწყვეტოს მკურნალობის სტრატეგია. ეს უნდა იყოს გადაწყვეტილი ერთობლივად 3-4 სპეციალისტის მიერ და აუცილებლად უნდა იყოს ჩართული სპეციალისტი, ვინც იცის მორფოლოგიას სიმსივნის, ვინც განაპირობებს იმის ინფორმაციას, რომ როგორ დაემორჩილება ეს სიმსივნე იმ სხივურ თერაპიას, რომელიც დაგეგმილი. ეს ბოლო 5 წელიწადში რევოლუცია მოხდა. კონკრეტულად ეს უკვე ჩვენზე შეიძლება ითქვას, რომ აისახა ეს ის აპარატურაა, ბატონო. ეს ის აპარატურა, რომელიც ნაწილიც შეიძლება არც იდგეს ევროპაში, ჩვენთან რო დგას ესეთი. ხშირად ამ მიმართულების ანუ საქართველოშია და ჯერ ინსტალაცია ევროპაში წავა. ზოგი, მაგრამ ჩეხეთში ის აპარატი, რომელიც ჩვენ გვაქვს ძირითადი აპარატი, ეს არც დგას. არის ესეთი აპარატი. ამ პროფილის პაციენტებისათვის ხშირად რეკომენდაციას და რჩევას კეთილი მსურველები უთითებენ გვერდზე სახელმწიფოებში, სწორედ აპარატურიდან და ამ ტექნოლოგიებიდან გამომდინარე რჩევას აძლევენ, რომ ჯობია იქ იმკურნალობის თავი დაიზღვეონ. შეგვიძლია თუ რა ვთქვათ, რომ ტექნიკურად გამართულები ვართ ისე და შესაბამისად ისე ვართ, ვთქვათ, კადრებით მომარაგებულები, რომ არ არის საჭირო სამკურნალოდ საზღვარგარეთ წასვლა. მე ვფიქრობ, რომ ეს ესეა, იმიტომ რომ მე კიდევ აღვნიშნე, რომ აქ ბორდი ხელმძღვანელობს სხივურ თერაპიას, იგივე ევროპელი სპეციალისტები, მის გვერდზე იზრდებიან ახალგაზრდა სპეციალისტები, 6 კაცი მუშაობს ჩვენთან ახალგაზრდა სხივოსნები, რომლებიც დგანან გვერდზე წამყვან სპეციალისტების გვერდზე და ან ჩვენ ვართ თანაბრად ტექნოლოგიურ განვითარებასთან და არა ვთქვათ ორი ნაბიჯით უკან ან რაღაცა. ორი საკითხი დგას აქ, ახალი ტექნოლოგიის მომზადება პირველი და მეორე კადრების აღსნა. ამ ორი ტანდემის გარეშე პროგრესი არ იქნება. შეუწყობს თუ არა ის ამბავი ხელს, რაც ახლა პასუხად ბატონმა კოტემას დამიდასტურა, ბატონ ბესო, რომ ცალკეულ ქვეყნებში ევროპისა, მათ შორის, სადაც არ არის აღნიშნული აპარატურა,
ანუ შესაბამისი მარკეტინგის პირობებში და ეს ინფორმაცია სწრაფად გახმაურდება იგივე ტექნოლოგიების საშუალებით, ტრაფიკი საქართველოში პაციენტთა იქნება საოცრად გაზრდილი. რა თქმა უნდა, როგორც ბატონმა კოტემ მოგახსენათ, სწორედ ის მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, რომელიც ფაქტიურად არის ამ ახალ ჰოსპიტალში და ასევე ის სპეციალისტები, მაღალკვალიფიციური, როგორც ქართველი, ასევე უცხოეთის წამყვანი სპეციალისტები განაპირობებენ სწორედ აი ისეთი სერვისის მიწოდებას ავტომობილებისათვის, რომელიც ფაქტურად აკმაყოფილებს მსოფლიო სტანდარტებს. აქედან გამომდინარე და ასევე გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ ბატონმა კოტემ სწორედ აღნიშნა, ეს არის უახლესი აპარატურა, იმიტომ რომ მოხდა სწორედ ახლა ჩვენთან დამონტაჟება, ეს არის კომპანია ელექტას მიერ წარმოებული ულტრა თანამედროვე აპარატურა, რომელიც ბევრ ჩვენი მოსაზღვრე და ასევე ევროპის ქვეყნებში შეიძლება არ იყოს, მე ვიძახი ეს უახლესი აპარატურა გამონტაჟებული და ინსტალირებული, აქედან გამომდინარე ეს რა თქმა უნდა შეუწყობს ხელს სამედიცინო ტურიზმის განვითარებას. ავტომობილები ფაქტურად ჩვენ უკვე ვღებულობთ მსგავს ავტომობილებს ჩვენი მოსაზღვრე ქვეყნებიდან და მუშაობთ ამ მიმართულებით გავაძლიეროთ ჩვენი. აი, რამდენი პროცენტიანი არის ალბათობა განკურნების ან წარუმატებლობის თუ გვაქვს ამ აპარატურიდან გამომდინარე უკვე ის კვლევები და შედეგები, რომელიც გვაძლევს პრევენცია და დიაგნოსტიკა ერთად ეს არის ჩავერთვები ამ დიახ, რა თქმა უნდა. პასუხში მე მინდა გითხრათ, რომ ეს მნიშვნელოვნად დამოკიდებულია მრავალ ფაქტორს. პირველი მორფოლოგიაზე, სიმსივნის, მეორე ლოკალიზაციაზე, მესამე სიმსივნის გავრცელებაზე, მეოთხე პაციენტის ზოგად მდგომარეობაზე. მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ ავიღოთ სტადიურობის მიხედვით, რო ავიღოთ, სადღაც განკურნების საერთო მაჩვენებელი 95%-მდე არის პირველ, მეორე და მესამე სტადიებში. ერთლიანად რო ავიღოთ. ფასის თვალსაზრისით კონკურენტული უპირატესობა გვაქვს იგივე ევროპის ქვეყნებთან, იმიტომ რომ სამედიცინო ტურიზმი ძალიან მზარდი და გამოუყენებელი სფეროა საქართველოს. იგივე ჩეხეთი რო ახსენეთ, იქ სამედიცინო ტურიზმი დენტისტრი ან კბილის გასაკეთებლად ჩადიან მაგალითად იმაში რა ქვია ჩეხეთში და არის ბელგიაში არის კიდე კარგად გაკეთებული ეს მაგალითად ონკოლოგიური პაციენტები ქართველები ხშირად მიდიოდნენ თურქეთში ან რთული შემთხვევა იყო მიდიოდნენ გერმანიაში. ორი რამ მაინტერესებს, ერთი ფასი თუ არის მიმზიდველი უცხოელი ტურისტის სამედიცინო ტურიზმის თვალსაზრისით და მეორე ამ ტექნოლოგიების განერგვის შემდეგ გვაქვს თუ არა საჭიროება, რომ ისევ წავიდეთ სიტყვაზე გერმანიაში თუ იქ პრინციპულად სხვა ტიპის ონკოლოგიური პაციენტს ვისაც ოპერაცია ჭირდება და ასე შემდეგ. რა ჩავანაცვლეთ, რა პრობლემური ნაწილი ჩავანაცვლეთ ამით. ანუ სუბთად კონკურენტული უპირატესობის თვალსაზრისით რო განვიხილოთ უცხოეთთან. ფასის და ტექნოლოგიის. მოგახსენებთ ფაქტიურად ეს პრობლემა ქართველი პაციენტებისთვის ჩაითვალოს არის გადაჭრილი, იქიდან გამომდინარე რომ გადაჭრილი, იმიტომ რომ ფაქტიურად აქ ითქვა უკვე იმის შესახებ, რომ ტექნიკა არის უმაღლესი ხარისხის, სპეციალისტები არიან მსოფლიოში უმაღლესი ხარისხის, წამყვანი სპეციალისტები, აქედან გამომდინარე სერვისიც არის მსოფლიო სტანდარტების დონეზე. რაც შეეხება ფასს, ფაქტიურად ეს ფასი მსოფლიოს წამყვან კლინიკებთან შედარებით არის თითქმის განახევრებული 50 უფრო ნაკლებით შეიძლება ზოგიერთ. ანუ ამას ტრანსპორტირება, საცხოვრების ხარჯი და ტრანსპორტირების ჩათვლით, ცხოვრების და სხვა ესე ვთქვათ უზრუნველყოფის ჩათვლით ერთად რო ავიღოთ მკურნალობის ფასთან ჯამში იქნება გაცილებით უფრო დაბალი 50% შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში უფრო დაბალი, აქედან გამომდინარე სწორედ ეს ხელსაყრელ ამინც იმისთვის რომ განვითარდეს სამედიცინო ტურიზმი ამ მიმართულებით საქართველოში. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი აქ მარტო ონკოლოგიაზე ვისაუბრეთ, მე მოვისმინე კიდევ არის ისეთ მიმართულება, რომელსაც ბევრი თბილისელი და ქართველი ამ გარემოს დანაგვიანების სხვადასხვა ფაქტორების გამო განიცდის, ეს არის იოდის ნაკლებობა, რაც გამოიხატება ჩიყვის ან ჰიპოთირეოზის პრობლემებში შემდგომში. ამ მიმართულებით რა ხდება ეს სხივური იოდი გავიგე სიუჟეტში. შეგვიძლია ცოტა მეტი ვთქვათ ამაზე. მე შემიძლია ერთი რამ გითხრათ, რომ დღეს სამწუხაროდ საქართველოში საკმაოდ დიდია ონკოლოგიური პაციენტთა გამოვლენა ფარისებრი ჯიპის პათოლოგიის მქონე, ფარისებრი ჯიპის სიმსივნების მქონე პაციენტთა გამოვლენა. დღეს ქალებში, ქალთა სქესის წარმოადგენებში სარძევი ჯირკვლის შემდეგ მეორე ადგილზე გადმოვიდა ფარისებრი ჯირკვლის კიბე.
ეს ალბათ ვფიქრობ ჯერ კიდევ ჩერნობილის კატასტროფის შედეგები უნდა მოვიმკოთ, იმიტომ რომ მეოთხე სახელმწიფო ვიყავით, რომელიც რადიაციულად ყველაზე მეტად დაბინძურდა საქართველოს. მეორე ის რომ მაღალმთიან ზონებში ცხოვრობთ და იოდის დეფიციტი. ყოველივე ეს განაპირობებს იმას, რომ იქმნება ფარისებრი ჯირკვლის დაავადების განვითარების მაღალი რისკი. ამ ზონებში. მაგრამ აი ამ ქრონიკულად მიმდინარე ანთებითი პროცესების ფონზე მე ვითარდება ავტისებიანი სიმსივნის. აქედან გამომდინარე პროფილაქტიკა იმისი რომ მოვახდინოთ პრევენცია მოვახდინოთ იმისი რომ შევამციროთ ონკოლოგია, პათოლოგია, ფარისებრი ჯირკვლის ორი საკითხი გადასაჭრელი. პირველი იოდიზაციის საკითხი და წყლის ბუნებრივი რესურსების გამოკვლევა წესიერად და მეორე იმისათვის რომ ეს შევამციროთ უნდა იყოს პროფილაქტიკური გასინჯები აუცილებელი უფასო სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული იმისათვის რომ ჩვენ შევძლოთ დროულად გამოვიოლინოთ ის დაავადებები რომელიც პოტენციურად შეიძლება გადავიდეს ავტისებიან სიმსივნეში. კონკრეტულად თქვენ ცენტრს ანუ უკვე იმათმა შეუძლიათ მიმართონ ვისაც აქვს სიტყვაზე აი TSH-ის ცუდი ანალიზი ამოვიდა, უკვე ამ ეტაპიდან მოდის თქვენთან, თუ უკვე როცა დადგება პრობლემა და უკვე საჭიროა რაღაცა სიტუაცია არის ესეთი, საკმაოდ მრავალი ყავს ჩვენს გარშემო მრავალი ენდოკრინოლოგები, რომლებიც კარგად ფლობენ ენდოკრინულ პათოლოგიებს, ასე ვთქვათ, დინამიკურ დაკვირვების კონტროლი კარგი აქვს და პლუს ამას საკმაოდ კვალიფიცირებულები არიან იმის გამო რომ მათ კაი სკოლები აქვთ გავლილი სხვადასხვა დაწესებულებაში, მაგრამ ერთია რომ დიფერენცირება კვანტოვანი წარმონაქმნის არსებობის შემთხვევაში ციტოლოგიის გარეშე თქმა რომ ეს კეთილთვისებიანი და არათვისებიანი შეუძლებელი აუცილებელია გამოვიყენოთ დიაგნოსტიკისათვის ის მეთოდი რომელიც ობიექტურად მოგცემს ინფორმაციას დაავადების არსებობის შესახებ. შეიძლება 10 წელი არსებობდეს, 20 წელი არსებობდეს კვანტოვანი ჩანართი ფარისებრი ჯირკვალში, მაგრამ არ იყოს ონკოლოგიური პათოლოგია. მაგრამ შესაძლებელია 2 წელიწადი არსებობდეს და უკვე იყოს ავტისებიანი სიმსივნე, თან აგრესიული სხვადასხვა ფორმები იქ. აქედან გამომდინარე აუცილებელია წელიწადში ერთხელ ქალბატონებმა სარძივე ჯირკვალთან, საკვერცხებთან და გინეკოლოგიურ პათოლოგიასთან ერთად შეისწავლონ ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციური მდგომარეობა, იმიტომ რომ ყველა თავი და თავი არის ფარისებრი ჯირკვალი. ჯერ იწყება დაავადება ფარისებრი ჯირკვლის, შემდეგ გადადის პრობლემები იხსნება სარძივე ჯირკვალში და შემდეგ ჩამოდის დაბლა გინეკოლოგიური პათოლოგია. კოტე მარდალეიშვილი, ავიც მასთან უსასრულოდ შეიძლება საუბარი და მე მოხარული ვარ რომ საქმიანი თვალსაზრისითაც შედგა ეს საუბარი, გარდა იმისა რომ მისი სახელობის ძალიან მნიშვნელოვანი ცენტრი ფუნქციონირებს საქართველოში, როგორც წარმოადგინეთ კიდევაც სამედიცინო ინსტიტუტის ონკოლოგიის განყოფილების გამგე და პროფესორი გახლავთ და ბესო სურგულაძესთან ერთად, რომელიც სხივური მედიცინის ცენტრის დირექტორია, ასევე პროფესორი, მათ ძალიან მნიშვნელოვან თემას მისცეს დასაბამი, რომელიც ფაქტიურად ქართველი პაციენტებისთვის და საქართველოში ჩამოსული პაციენტებისთვის პრობლემას საკმაოდ სერიოზულად გადაჭრის. თქვენ ამ ინტერვიუს, როგორც ბეჭდური, ასევე ვიდეო ვერსიის ნახვის საშუალება, სულ რამდენიმე საათში გექნებათ bm.gz-ზე დარწმუნებული ვარ, საკმაოდ საინტერესო ინტერვიუ შედგა და მადლობელი ვარ სტუმრობისთვის. თქვენ დიდი მადლობა. მადლობა დიდი. მოპატეჟებისთვის.